ჩვენ რა წარმოდგენის ხართ, ხა ყველას გვაქვს შერეული მოსაზრებები და პირველ რიგში ესეც მინდა რომ იცოდეთ მერე დებატების დროს, რომ ყველას რა თქმა უნდა ჩვენ ჩვენი პოზიცია გაგვაჩნია, მაგრამ მე აქ იმისთვის არა ვარ რომ მე ჩემ პოზიციას მოგახვიეთ თქვენ თავს. მნიშვნელოვანია რომ გჯეროდეს იმ ამოცანის რომელსაც ემსახურები. საქართველო ინფორმით როგორიცაც საქართველოს სურს რომ მიაღწიოს ანუ დამოუკიდებელი სუვერენული სახელმწიფო მის ინტერესებში მის სტრატეგიულ ინტერესებში არის. პოზიციების დაცვისას ჩვენ პირველ რიგში უნდა გვახსოვდეს, რომ სუბიექტივიზმისგან მთლიანად უნდა გავთავისუფლდეთ. ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ ორივე ნაწილს, ორივე დაპირისპირებულ მხარეს და იმიტომაც ეს დაპირისპირება ასეთ მწვავე, რომ ორივეს აქვს რადიკალური პოზიციები, უნდა გვახსოვდეს, რომ ეს არის ჩვენი ხედვა. ეს არ არის ის ხედვა, რომელიც ავტომატურად გაზიარებულია სხვა სახელმწიფოს მიერ. მე ასე რამდენიმე საწრებელი აქვს და საქართველოს თავისუფლების დიპლომატიური მომავალი და როდესაც შექმნილია ისეთ ფორმალურ ან საქართველოს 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 ტერიტორია ოკუპირებულია და პოლიტიკების განმავლობაში მიყვება ჩვენ ანუ საქართველოდან სამხრეთ-დასავლეთი გადაცვლა ოკუპირებული ტერიტორიის ნაწილი. ამ ფონზე შესაძლებელია და საქართველოს საქართველოს დიპლომატიური მომავალი ყველა შემთხვევაში ან როგორი ჩიხურიც არ უნდა იყოს ვითარებამ როგორ რამდენადაც წვავეთ არ უნდა გვეჩვენებოდეს ჩვენ ამ წუთიერი პერსპექტივები. სწორედ იმის გამო რომ სტატუს კვო არის დღეს ასეთი, ან დე ფაქტო მდგომარეობა არის ის რაც არის, ხო? საქართველოს ტერიტორიები არის ოკუპირებული, მაგრამ ეს არის ტერიტორიები, რომლებიც არ არის მხოლოდ მიწა. ეს არის ტერიტორიები, სადაც ფიზიკურად ხალხი ცხოვრობს. ამიტომ ჩვენ როგორი გავიზიანებაც არ უნდა გქონდეს, როგორ წავეთაც არ უნდა აღვიფავდეთ სახელმწიფოთა შორის ურთიერთობებს, არ უნდა დაგვავიწყოს, რომ ჩვენი ამოცანა მათ შორის არის ისიც, რომ იქ არსებული მოსახლეობა რაც შეიძლება ნაკლებად დაზარალდეს. ჩემი აზრით ძალიან საინტერესო პროექტია, საგანმანათლებლო, მაგრამ პირველ რიგში მნიშვნელოვანია, რომ ბევრი ახალგაზრდა ძალიან აქტიურად ერთვება ისეთი თემის განხილვაში, როგორც არის უცეთ საქართველოს ურთიერთობები და ის ფორმატი, რასაც ითვალისწინებს საბოლოო ჯამში დებატი, არის ძალიან სასარგებლო, იმიტომ რომ რეალური პოზიციები ჩამოყალიბდება ორივე მხარის ცივი გონებით განხილვა, ან ორივე პოზიციის ცივი გონებით განხილვა მოხდება, ან პოზიციები შეჯერდება, რომელი სახელმწიფო როგორ იცავს თავს ყველაზე წარმატებულად და საბოლოო ჯამში მნიშვნელოვანია სახელმწიფო პოზიციისთვის, რომ გავითვალისწინოთ ახალგაზრდობა როგორ უყურებს ამას, რამდენად მოახერხა ინფორმაციის მოგროვება, რამდენად ადეკვატურად შეძლო ამ პრობლემის დაძლევა და მერე სახელმწიფო მოხელეებიც ამას გაიზიარებენ. ძალიან აქტუალური თემა არის, რა თქმა უნდა, საქართველოს რუსეთ შორის ურთიერთობების და ამ დიპლომატიური ურთიერთობები საზოგადოების მხრიდან. ეს ანუ ძალიან საინტერესო თემებია და ვფიქრობ, რომ ეს ფართომასშტაბიანი უნდა გახდეს, რადგანაც საზოგადოების უმრავლესობა საინტერესებს ეს თემები და კარგი იქნება თუ ყველა მიიღებს ასეთნაირ სალექციო კურსებში მონაწილეობას, რა თქმა უნდა. ეს იყო ძალიან საინტერესო, იმით რომ ანუ ზოგადად ეს თემა ძალიან პრობლემატურია საქართველოში და ვიმედოვნებ, რომ თუნდაც აი ამ პატარა რაღაც ტრენინგით, თუნდაც ანუ ახალგაზრდების სოფხედველობა შეიცვლება იმ ხრივ, რომ გავარკვიოთ რა არის კარგი ჩვენთვის, რა არის კარგი ქვეყნისთვის და რა შეიძლება იყოს ცუდი. მოკლედ დიდი მადლობა აი ამ ტრენინგისთვის და ძალიან საინტერესო იყო ნამდვილად.